მე ვარ უმიკო ვაშალომიძე, ქალაქ ბათუმის მცხოვრები. 65 წლის. დაავადებები, უამრავი დაავადებები მაქვს. 20 წელია დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული ვარ. მაქვს თრომბული სისხლძარღვების შევიწროება, თავის ტვინის, ანუ საერთოდ სისხლძარღვების შევიწროება, ძალიან პრობლემური პრობლემები ბევრი მაქვს. ამიტომ გადავწყვიტე მაისის თვეში, რომ არ ცილიყავი. დავრეგისტრირდი ასტრაზენეკაზე. ჩავედი სოციალურ ქსელში და ასტრაზენეკაზე იმ დროისათვის ძალიან რაღაც აი ფართო მასშტაბიანი ის იყო, რომ აი ასეთი ამას იწევს რაღაცებს, იწევს გართულებებს, იწევს თრომბოზულ წარმონაქმნებს იწევს და მე შემეშინდა და გავაუქმე ეს აცრა. ამ გაუქმების შემდეგ წამოვიდა ოჯახში, ახლა შვილებმა დამიწყეს, დედა უნდა აიცრა, იმიტომ რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, კარგია, მაგრამ ეს რთული გადასაწყვეტი დადგა ჩემთვის, რომ გამერისკა. მინდოდა რომ შვილებთან ერთად მეცხოვრა და მაგრამ მე მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში დაუარესდა. აი ძალიან ახლობელი ადამიანების დაკრძალვაზეც კი ვეღარ მივდიოდი ამის შიშისგან. და აი ამ დიდმა შიშმა წავედით აბასთუმანში და მე გადავწყვიტე რომ ახალციხეში ავიცრებოდი. მაგრამ აი იმ დროისთვის ჩამოვიდა იქ ბრიგადა, რომელიც ცრიდა, ხოლო და მხოლოდ სინოფარმით იყო შესაძლებელი აცრა. წავედი, დაუკითხავთ ეზოში ვიყავი და იქვე ახლოს იყო ეს კლინიკა და წავედი, ავიცერი და აუბრუნდი სახლში, უთხარ გივი, შენ აუცილებლად უნდა წამოყვიდე და უნდა აიცრა. იმიტომ რომ შენ მუშაობ ეს მუსიკალურ სასწავლებელში, 10 წლეთში მუშაობ და შენ აუცილებლად მოგთხოვენ ამას, რომ აცრილი უნდა იყო. ისე მოსწავლეებთან არავითარ შემთხვევაში არ მოხდება დამთახტა წამოვიდე და აიცერი. ეს იყო 13 აგვისტო. მე ვარ ალექსანდრე ნიკიტიუკი. ასაკი. ასაკი დაბადებული 1933. ასაკი სერიოზულად დიდი ასაკი მაქ. მე ჩემცოს ვენდობი და დაკოკმანდა და არ გაიკეთა. აცა არც მე გავიკეთე. სინამდვილეში ვიცოდრე აუცილებელი პირობაა რომ გადარჩენი. მოხდა ასეთი რაღაცა აბასთუმანში შემთხვევით ჩომა წერია გაიკეთა ასეთი დაუკითხავად არავის არ უკითხა არაფერი და მოვიდა და ფაქტი წინაშე დამაყენა გავიკეთე არჩრავა და კარგად ცნობდა თავს და შენს გირჩევ წადიო თქვა ეფიქრა მაინც გასაკეთებელია ვერ გადარჩები კაცო ამ პანდემიას ვერ გადაურჩება ვერავინ თუ აჩრა არ გაიკეთე წავედი მეორე დღეს და ისეთ კარგად მიმიღეთ, კარგად გამიკეთეს, ხო და ნოცხა კიდე გამიკეთეთ მეორეჯერ და მეორეჯერ არ შეიძლება ხანა გამომიშვა სახე და ცოტა ერთი ორი დღე მქონდა რაღაცა რეაქცია სიცხე მომცავო და 17 ნუ მივედი ექიმთან მეტრად შეურებელი ამბავია რეაქციაო მეტყა და გაგივლისო და მართლაც ორი დღის შემდეგ გამიარე და სულები დედაბულად ცნობ თავს. აი ჩვენ სულიერად დავიმშვიდეთ ჩვენ თავს, რომ ჩვენ ავიცერით, გავაკეთეთ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი და იქნებ ერთმანეთი გადავარჩინოთ. მინდა ყველა ქართველს მოუწოდო, ყველა ადამიანს საქართველოში მცხოვრებს, რომ გავიკეთოთ და გადავარჩინოთ ერთმანეთს. იქნებ გადავრჩეთ ყველანი. დღეში 80 ადამიანის დაკარგვა ეს ტრაგედია საქართველოსთვის. აი ბოლო ერთ წელში სადმივათ არავინ მაიცის. ეხლა ეს შტამი შემოუტია ახალგაზრდებს, ორსულებს, ბავშვებს და ცოდონი არიან ეს ახალგაზრდები. ჩვენ კარგი ასაკობნები ვართ და კარგი ბატონო წავალთ აქ ქვეყნიდან, მაგრამ რას ვერ ჩინთ იმ მომავალთა ობას? ავი ავიცრა ჩვენ და გადავარჩინოთ ჩვენი შვილები. თუ არავიცრებით, დავიხოცებით უყველანი. აი უბრალო სიტყვით ვიტყვი, დავიხოცებით უყველანი თუ არავიცრებით. ამიტომ ყველას მე მივმართავ ძველს და ახალგაზრდას, რომ თავის დროზე მოვიდეს პონს და აიცრონ თავს.